მოგესალმებით, ძვირფასოსმენელებოთ, ელემაყურებლებო. ჩვენ ვიწყებთ დღევანდელ გადაცემას ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად, რომელიც ყოველდღე 7 საათზე გადის როგორც პირველი არხის ვებგვერდზე, ასევე რა თქმა უნდა პირველ რიგში პირდაპირ ეთერში გაქვთ რადიოს მეშვეობით, საქართველოს რადიოს მეშვეობით. თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ ყოველდღე ტელეფონის ნომრებზე 2-40-91-92, 2-40-92-92. დაგვიმეგობრდით ფეისბუქზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად და ასევე შეგიძლიათ YouTube-ის და ფეისბუქის მეშვეობით ამ არხებზეც გვიყუროთ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემა არის სიზმარი. Რა ფსიქოლოგიური ფენომენია სიზმარი? რატომ გვესიზმრება განმეორებითი სიზმრები და როგორ მიუდგეთ სიზმრებს, ვინაიდან მე ხშირად მომისმენია, რომ ადამიანები კიდევაც წუხან სიზმრის გამო. ეს არის ის თემები, რომელსაც გთავაზობთ განხილვისთვის, მსჯელობისთვის და თუ თქვენ გაქვთ ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი აქტუალური საკითხები, დაგვირეკეთ 2-40-91-92, 2-40-91-92 და დაგვისვით თქვენთვის მნიშვნელოვანი კითხვები. ფსიქოლოგიაში სიზმარს აქვს ძალიან საინტერესო გაგება და მინდა გითხრათ, რომ მისი ფსიქოლოგიური ახსნა შეიძლება ვთქვათ, რომ სათავეს იღებს ზიგმუნდ ფროიდის უზარმაზარი ნაშრომიდან, რომელიც სწორედაც სიზმრების სიმბოლიკას და ინტერპრეტაციას გულისხმობს, მაგრამ ფროიდის შემდეგ უკვე იუნგმა, ასაჯოლიმ, სხვადასხვა ავტორებმა და მოდით ვთქვათ, რომ დღევანდელ დღეს საკმაოდ მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ, მარაგი არის დაგროვილი ცოდნის ამ სფეროში და განსაკუთრებით საინტერესოა პირადად ჩემთვის და ძალიან გამოყენებითი მნიშვნელობის მქონე აქვს განწყობის თეორიას და გეშტალტ თერაპიას, რომლის თვალსაზრისაც ასევე შევაჯერებ იმ უკვე ფსიქოლოგიაში დაგროვილ ცოდნას, რომელიც ძალიან კარგად ინტეგრირდება ამ ორ ხედვაში და მინდა მთავარ საკითხებზე გავამახვილო ახლა ყურადღება. რა არის, რაც ჩვენ გვესიზმრება? რა ფენომენია ეს სიზმარი ფსიქიკური თვალსაზრისით? და მოდით ვეცდები მაქსიმალურად დავიყვანო მთავარ საკითხებზე. პირველ რიგში სიზმარში ჩვენ ვხედავთ ჩვენთვის აქტუალურს ერთი თვალსაზრისით. ეს არის ის ჩვენი მოთხოვნილებები, რომლებიც ვერ კმაყოფილდება და სიზმარში შეიძლება დაკმაყოფილდეს. მეორეს მხრივ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი, შეიძლება სირთულეები, დილემები, ისევ და ისევ გადაუწყვეტი საკითხები, რომლებიც რა თქმა უნდა ისევ დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილებების კატეგორიაში შეგვიძლია გავიყვანოთ. აქ არის ის მძაფრი შთაბეჭდილებები ემოციური, რომელიც ტოვებს ჯონზე ყვალს და შემდეგ სიზმარში აისახება. აქ არის, როგორც იუნგი იტყო, და გარკვეული ინტუიციური სიზმრები, რომელიც ხშირად ადამიანებს მისტიკურ შთაბეჭდილებებს უქმნის და კითხვის ნიშნებს უჩენს, როგორ ხდება, რომ წინსწრებით შეიძლება მან ნახოს სიზმარი და ეს სიზმარი მართლა გაცხადდეს, ანუ რეალობად იქცეს. განწყობის თეორიის მიხედვით განწყობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, ეს ნიშნავს, რომ გარკვეული მოთხოვნილების და მისი გარემო სიტუაციის, მისი შესაბამისი ვითარების თანხვედრა ხდება და რა თქმა უნდა ამ მოთხოვნილების დაკმაყოფილების უნარშესაძლებლობაც მოიაზრება ამ სამი ფაქტორის ერთობლიობაში. სწორედაც ეს არის ჩვენი ყველა სახის ფსიქოფიზიკური აქტივობის სათავე და სწორედაც განწყობა არის ის, რაც ჩვენ სიზმრებში იჩენს თავს. აქვე ყველა ის მთავარი საკითხი, რომელიც მე ახლა ძალიან მოკლედ მიმოვიხილე, ერთიანდება სწორედ აი ამ ხედვაში და რასაც ასევე გეშტალტ თერაპია
საკუთარი ნაწილების ასახვას უწოდებს და ამ სიზმრებს, რომ ჩვენ ასე ვთქვათ, თეთრ ლაქებს, ჩვენ შეუმეცნებელ შინაგან ნაწილებს ვხედავთ ამ დროს და ეს ყველაფერი ძალიან საინტერესოდ შეიძლება ჩემი აზრით განვაზოგადო ძალიან მნიშვნელოვან საკითხში, რომ სიზმარში ხშირად შენიღბული, ვუალიზებული სახით ვხედავთ ჩვენ ამ ყველაფერს, რაც მე ახლა ჩამოვთვალე ძალიან მოკლედ და სწორედ ეს არის, რაც ხშირად იწვევს გაოცებას, კითხვის ნიშნებს, ცნობის მოყვარეობას, შემდეგ რაღაც ისევ მისტიკურ შინაარსებში პასუხების ძიებას, სიმბოლური დატვირთების მოძებნას ამ ყველაფრის. სინამდვილეში ის, რაც ხდება ჩვენს ფსიქიკაში, მე გზადაგზა თქვენ ზარებთან ერთად ვეცდები თითოეული ეს საკითხი გავხსნა, შეიძლება საკუთარ თავში კითხვის ნიშნები ბის არსებობის შემთხვევაში პასუხებად მივიჩნიოთ ის, რაც სიზმარში შეიძლება ძნელად ამოსაკითხია, ძნელად გასაცნობიერებელია, იმიტომ რომ კიდევ ამბობ, რომ აქ ხშირად ხდება როგორც გარკვეული სიმბოლოების ერთად, ასე ვთქვათ, შედუღაბება, შეჯერება და ერთ მთლიან სიმბოლიკად ასახვა, ასევე შეიძლება იყოს თავისთავად ისეთი სახეცვლილი, ესა თუ ის ჩვენთვის აქტუალური საკითხი ან პერსონაჟი ამ ჩვენი სიზმრის, რომ ძნელად იყოს ამოსაცნებდე სწორედ ეს ქმნის პრობლემას. ახლა მანიშნებდი, რომ ზარია, შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 2 40 91 92 2 40 92 92. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. მოგესალმები საღამშვიდობისა თქვენ საღამშვიდობის. ესე იგი, მე რა მაინტერესებს? ალო, ისმის არა? დიახ, კარგად ისმის, ბძანეთ. ძალიან კარგი და აი, რა მაინტერესებს ახლა? დაუშვათ ადამიანს, რომ ესე იგი წინა გზობიდან მომდინა რაღაც, აი, ფსიქოლოგიურად. აი, ეს სიზმრა დაუშვათ. მე ვიყო, ვინც არ უნდა იყოს, ხო და ეს სიზმრა წუხელი რაღაცა, ხო და ამას, აი, თითქოს ანუ ღვთიურძალას მიაწერს ადამიანი ან რაღაცა, ვინც არ უნდა იყოს. მე ერთი რაღაც მაგალითი ისე თქვენთვის ასე იქნება, ცნობილი იყოს, მაგრამ აი ესე პატრიარქმა ესე საღამოს, ხო, ეს აღმომი საღამოს დამესიზმრაო და აი ხილვებია გეტყვით რომ ყველაფერს მოგახსენოთ. ეს აი მართლა სიზმარას ღაპარი როიყო ეს უარი თუ როგორ ამიყიდით ამას? როგორ ახედით აი? დიახ. მე ამ შემთხვევაში თქვენ კონკრეტულ კითხვას, რაც საქართველოს პატრიარქს ეხება, ვერ გავცემ პასუხი, იმიტომ რომ არ ვიცი ეს საკითხი და რა იგულისხმა მან ამაში, მე თუ კონკრეტიკა არ მექნება, უფრო მეტად აქ მიჭერს პასუხის გაცემა. მე ახლა სიზმარზე ვსაუბრობ, თუმცა სასულიერო პირები ზოგჯერ რაღაც ვთქვათ ლოცვითი კავშირებიდან გამომდინარე რაღაც თავისთვის ასეთი სახის ცხილვის სახით აი ამ ცნებას მოიხსენ ცენიებენ, რომელიც არ არის ახლა ჩვენი თემა. ფსიქოლოგია მეცნიერებაა დიდი ხანია, ის მტკიცებულებებზე დამყარებულია. ჩვენ მეცნიერულად გვჭირდება დასაბუთება იმისთვის, რომ რამე კონკრეტულ საკითხზე ვიმსჯელოთ და სწორედ აი ამ დასაბუთებას უნდა დავაყრდნოთ. და ახლა სიზმარს რომ არ გავცდეთ, მოგახსენებთ, რომ კიდევ ერთხელ აქტუალური საკითხები, თითოეული, რომელიც ადამიანისთვის სუბიექტურად მნიშვნელოვანია, აისახება ამ სიზმარში. არ არის უმეტეს შემთხვევაში ასე, რომ ეს ასახვა იყოს ერთი ერთზე ზუსტად იმ სიუჟეტური თუ იმ ასე ვთქვათ სცენარის განვითარების სახით, რომელიც ვთქვათ რეალობასთან არის პირდაპირ კავშირში. როგორ შეგვიძლია ჩვენ, აი ერთ-ერთი საკითხი, რაზეც სულ მინდა ყურადღება გავამახვილო დღეს, როგორ შეგვიძლია ჩვენ ვთქვათ ეს სიზმარი უსიამოვნო ცნობის მოყვარეობის, გაურკვევლობის, გაუგებრობის, აი ესეთი უსიამოვნო განცდიდან გადავზარდოთ ჩვენთვის ძალიან სასარგებლო საკითხად, სასარგებლო შინაარსის მქონედ. ერთი მნიშვნელოვანი ასპექტი არის აქ, რაც გამოგვადგება, რა ემოცია მოყვება ჩვენ. იმიტომ რომ ის ემოცია და შეგრძნებები, რომლებიც იჩენს თავს სიზმარში, სწორედ ის არის, რომელიც ყველაზე მეტად შთაბეჭდილების მომხდენია და ხშირად ადამიანებს უთქვამს, რომ აი ისეთი სიზმარი ვნახე შინაარსეულად, თითქოს ძალიან უცნაური იყო, მაგრამ აი ეს ემოცია, რომელიც განვიცადე, თითქოს იყო ცოცხალი. სწორედ აი ამ ემოციას აქვს თავისი სამეტყველო ინფორმაციული უნარი. ის ემოცია გვაძლევს ჩვენ იმ ასე ვთქვათ მინიშნებას, რა არის ის
სიზმარი, რომელიც ჩვენ გვესიზმრა, ჩვენთვის რა შეგვიძლია ჩვენ იქიდან ავიღოთ ჩვენთვის სასარგებლო. ხშირ შემთხვევაში ეს უბრალოდ ჩვენ მიგვანიშნებს და ყველაზე ხშირად შეიძლება ვთქვათ, კიდევაც ასე შეიძლება მოხდეს, რომ ჩვენ ეს სიზმარი მიგვანიშნებს იმაზე, რომ ჩვენ გარკვეულ ჩვენთვის მნიშვნელოვან აქტუალურ თემებს თვალს ვარიდებთ და ვაიგნორებთ. და ხშირად არ ვიცი არის ხოლმე იმასთან დაკავშირებით, რა ძალიან მნიშვნელოვანია გასააზრებლად, გასაცნობიერებლად გამოწვევები, რომელსაც ჩვენ შეიძლება არ მივაქციოთ ყურადღება და გადავდოთ ასე, რომ თავისით მოგვარდეს და თავისით დადგეს და მოვიდეს დრო, როცა ის ჩვენთვის რიგ შემთხვევაში შემაწუხებელიც კი საკითხი თავისით ასე ვთქვათ გადაწყდეს და მოგვარდეს. აი სწორედ უმეტეს შემთხვევაში აი ეს დაუკმაყოფილებელი მოთხოვნილება, რომელიც არის, რომ კონკრეტულ გარემოებაზე ჩვენი რეაგირება, ანუ ჩვენი მოთხოვნილება, რომ ის რეალობა შევცვალოთ, რომ ის გამოწვევა გადავჭრათ, ეს არის ხოლმე როგორც წესი, რაც სხვადასხვა სცენარების, სხვადასხვა სიუჟეტების სახით აისახება ჩვენს რეალობაში. ძალიან ფართოდ ვამბობ ჩვენს სიზმარში, ძალიან ფართოდ ვამბობ ახლა, რომ მინდა თითოეულმა თქვენგანმა მოახერხოს დაფიქრება, რომ ხშირად სწორედ თქვენი სიზმრები, ჩვენი სიზმრები მიგვანიშნებს იმაზე, რასაც ჩვენ თვალს ვარიდებთ და არადა რაც ჩვენი პასუხისმგებლობაა და ჩვენი გადასაჭრელია. მე მანიშნებენ, რომ კლავზარია, შეგახსენებთ ტელეფონის ნომრებს 240-94-92, 240-94-92. ახლა მივესალმები მსმენელსა და მაყურებელს, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. ესეთი კითხვა მინდა დაგისვათ. საკმაოდ რეალისტური სიზმრები მესიზრება ხოლმე, ანუ რეალურად რაც მაწუხებს სიზმრებში გადამყვება ის. როცა ვუფიქრდები და განაზრებას ვიწყებ ხოლმე აბსოლუტურად ყველა დეტალში, ჩემი რეალური დამოკიდებულებები და ფიქრებია ხოლმე აი აშკარად. აქამდე საერთოდ ანუ არანაირ დატვირთვას არ ვაძლევდი ხოლმე სიზმრებს, ანუ ყურადღებასაც არ ვაქცევდი და ახლა იმდენად ჩამითრია, მგონია რომ რაღაც ზედმეტად ვუღმავდები, ზედმეტ ინტერპრეტაციებს ვუკეთებ და ნორმალურია ეს, თუ უკვე დრო არამენაირად მოვეშვა და აღარ მივაქციო ყურადღება იქნებ მიბათოხოთ. მადლობა. კი ბატონო, მადლობ ძარისთვის. თქვენ აბსოლუტურად სწორად ბრძანეთ, რომ ხშირად თუ კი ჩვენ ჩაუკვირდებით ამ სიზმარს, ეს არის გარკვეულწილად ჩვენი მოცემული რეალობის ამსახველი სხვადასხვა კუთხით, სხვადასხვა პარამეტრით. რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი საკითხები არის ხოლმე როგორც წესი აქ, თუმცა კიდევ ვამბობ, მათი ამოცნობა და ასე ვთქვათ დაკავშირება ჩვენს მოცემულობასთან, რეალობასთან, არა მისტიკასთან, არავითარ ვთქვათ რაღაც მეტაფიზიკურ თემატიკასთან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მაგრამ რამდენად ადამიანი ვთქვათ ახლა გადავა იმ საზღვრებს, რომ მთლიანად დაიწყებს ამ სიზმრებში ჩაღრმავებას და მოცემული რეალობიდან, მოცემული მომენტიდან გავა და დაკარგავს აზმყოს, აი ეს ბალანსი და გარკვეულად ასეთი შუალედური, ოქროს შუალედის დაცვა ჭირს. მე არაერთხელ მითქვამს, რომ ჩვენ ხშირად ვართ უკიდურესობისკენ მიდრეკილი. ეს ადამიანისთვის ხშირად არის დამახასიათებელი და სწორედ იმ ზომიერების დაცვა, რომელიც ყველაზე რთულია, ეს არის ჩემი აზრით თითოეული ჩვენგანის მოწოდება, ოღონდ ვის რაში პასუხი არის ის, რაც შედარებით სუსტი წერტილია ჩვენთვის და სადაც უფრო მეტად ვართ მიმართული ამ გადაჭარბებისკენ. თუ კი თქვენ თქვენი სიზმარი ამ შემთხვევაში განიშნებთ, რომ თქვენ ყურადღება უნდა გაამახვილოთ, არ უნდა ვთქვათ დააიგნოროთ და არ უნდა არიდოთ თვალი თქვენთვის მნიშვნელოვან საკითხს, რომ ამას ჭირდება დაფიქრება პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე იმ ნაწილში აღება, რაც ადამიანის რესურსებს და შესაძლებლობებს შეესაბამება და დანარჩენის, რაც ადამიანის მესაზღვრების მიღმა, იმის გაცნობიერება და იმაზე ასე ვთქვათ იმ ფუჭე, ასე ვთქვათ ტვირთისგან გათავისუფლება, ხშირად ამისთვის არის ეს სიზმარი ჩვენი ფსიქიკის მიერ მოწოდებული სიზმარში. მე მანიშნებენ, რომ ზარია კვლავ, შეგახსენებთ ისევ ტელეფონის ნომრებს 240-91-92, 240-94-92. მოგესალმებით, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. ბძანეთ თუ შეიძლება, გისმენთ. ჩემო ხალბატონო თია. დიახ.
ძალიან მე მოუყევის ის მარი და ახლა თქვენ მოგიყვებით. ისიც რა ძალიან ხშირად აი თითქმის არ ვიცი. საერთოდ უძილობა მჭირს, მაგრამ როცა მძინავს სასწაულს ის მარს ხედავ. სახლი შენდება, ვაშენებთ სახლს თუ რაღაცა კორპუსი მთლიანად დამთავრდა და მივიღეთ ის ბინა. ბინა მივიღეთ, ავეჯი მივიტანეთ, ჩემი ნივთები რაღაცა და მერე დავკარგე, შევდივარ და ჩემ ოთახს ვეცე ვერ პოულობ და იმდენად ტვინში ჩამიშდა, იმდენად რო ვიღვიძებ, მგონია რომ მართლა მქონდა ეს ბინა და ისეთი აი ეხლაც რო გიყვებით, მგონია ამიშენებია და ვეღარ მიპოვია ბინა მეტი. ქალბატონო, ანუ რა თქმა უნდა ეხლა ეს შინაარსეული საკითხი მე გავიმეორებ კიდევ ერთხელ, რომ შინაარსი თავისთავად ხშირად ისეთი სახე ცვლილია, რომ აბნევს ადამიანს, რა თქმა უნდა, მაგრამ ემოციას დააკვირდით, ნახეთ, და სიმბოლიკას, აშენება, დანაკარგის განცდა, აი ის რაც უკავშირდება რეალურად ახლა თქვენს რეალობაში, თქვენს ცხოვრებაში, ის რაც შეიძლება გარკვეული დანაკარგის განცდას იწოევდეს, ის რაც თითქოს ასე ვთქვათ უკვე დასრულებულ, ჩამოყალიბებული, ამგაგებით, ფართო გაგებით აშენებული, ხო, აი ეს მშენებლობა თავისთავად, რომელიც შეიძლება ბინის სიმბოლიკით იყოს მოცემული, ხო, რაღაცის დასრულება, აგება, დამთავრებასთან არის და დანაკარგთან, ანუ ის რა გიქნით თქვენ დანაკარგის განცდას, ის რა არის რაც დაასრულეთ, მაგრამ თითქოს არც არის სინამდვილეში მიღწეულ და ასე ვთქვათ მიღწევის სახით განცდილი და დანაკარგის განცდას იწვევს, თქვენ უნდა თქვენს ყოველდღიურ ყოფაში მოძებნოთ რეალური რა ხდება ამ შემთხვევაში და რისთვის. განა იმისთვის, რომ თქვენ როგორც ამას რომელიმე მკითხავი გააკეთებდა, რომ რაღაცა შინაარსები ჩადოთ და იმკითხაოთ იმაზე, ეს ყველაზე არასწორი იქნებოდა, ხო? ნეტავ რას უნდა ნიშნავდეს. არამედ მოძებნოთ, აი ეს არის მთავარი, ეს კითხვა, რაც მე აღნიშნე, რომ როგორ მიუდგეთ ამ სიზმრებს? რომ საგონებელში კი არ ჩაგვაგდოს ჩვენ, არამედ გამოყენებითი დატვირთვა მივანიჭოთ, რომ რა არის რაც მიქნის აი ასეთ დანაკარგის თითქოს ხელში მაქვს და არა მაქვს, თითქოს მიღწეული მაქვს და ამ დროს ვერ ვახდენ, ასე ვთქვათ, შეიძლება ამის მოხმარებას და თითქოს არც არის და დაკარგულია. ანუ ეს რაც თქვენთვის აქტუალურია, რაღაც თქვენი მნიშვნელოვანი მოთხოვნილება, რომელიც თითქოს გაცრუებასავით, ხო, იმედ გაცრუება, ფრუსტრაციას, რასაც უწოდებთ. აი ასეთი ემოცია მოდის აი ამ თქვენი სიზმრიდან, ყოველ შემთხვევაში ჩემში ეს ასე აისახა. და კარგი მაგალითია, ალბათ, გმადლობ თქვენი ზარისთვის. ალბათ არაჩვეულებრივი შესაძლებლობაა, რომ ჩვენ სწორედაც მოვძებნოთ ის თუ რა ხდება ჩემი მესაზღვრებში და ამ ხრივ მოგახსენებთ, რომ აი როდესაც გესტალტ თერაპია ამბობს, რომ თითოეული პერსონაჟი, თითოეული საგანი, თითოეული მოქმედება, ანუ ყველა ნიუანსი, რომელსაც ჩვენ ხედავთ სიზმარში, ეს ჩემი მესნაწილებია. და საკმარისია არაჩვეულებრივი მეთოდოლოგია ამ ხრივ, აი ამ სიზმრებთან, სიზმრების შემეცნების, სიზმრების ხატგრძნობის, სიზმრის ინტეგრაციის, რომ ადამიანს აჰა განცდა შეუქმნას და რაღაცნაირად მართლაც დაკმაყოფილების ერთის მხრივ და მეორის მხრივ რეალიზების საშუალება მიცეს იმ საკითხებში, რაც მანამდე მართლა თეთრი ლაქების ან თქვათ რაღაც ბნელი კუნჭულების სახით იყო მის ცნობიერებაში. იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, რომ ამ შემთხვევაში ეს სიზმარი არის, თუ ჩვენ სწორად მოვახერხეთ ამ ემოციის ხატგრძნობა და სწორად დავაკავშირეთ ჩვენს რეალობას, მომავალს არა, რეალობას. ის ადამიანები, რომელიც ცდილობენ, რომ ამით იწინასწარ მეტყველონ, ისინი დიდი საფრთხის წინ იგდებენ საკუთარ თავს, იმიტომ რომ მაშინ ნევროტიზაციის სამსხვერპლოზე გასვლა ხდება, ვინაიდან ისევ და ისევ მომავალში გაქცევა და მომავლის წინასწარ მეტყველება, ეს არ არის ადამიანური უნარი. ადამიანს არ ხელეწიფება ამის განჭვრეტა და აი ამ მიმართულებით ღვაწლი არის რეალობის დაკარგვის, შფოთვებისა და საშინელი, ასე ვთქვათ, მოლოდინების წინაპირობის შემქმნელი. რეალობაში უნდა დავრჩეთ და კონკრეტულ ჩვენს აწმყოში რა განწყობებს
უკავშირდება და ასახავს თუნდაც სიმბოლიზებულად რა ემოცია დევს იქ რაც ჩვენთვის არის შეიძლება იყოს აქტუალური მაგრამ ვერ ხედავთ აი ეს არის ის რაც თვით გამორკვევაში დამხმარე საშუალებას ქმნის მე მანიშნებენ რომ კლავზარია შეგახსენებ ტელეფონის ნომრებს 2 40 91 92 2 40 92 92 მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ გისმენთ ისმის ხაზაძე. დია, ისმის ბძანეთ. ო, ხაზაძე ექიმი, ერთი მეუღლე როცა წასული ვარ, სიზმარში ხედავ, სიზმარში მეუღლეა. დია. ძროლი ვარ. ახლა ერთი კვირა მიწევს ხოლმე 10 დღე ისიცაც. ახლა კორონა რაღაც არის, გაცო რაღაცნაირად მოხდი სახში. დია. ხო და მეუთხარი, გავახილე, სხვა არ მომაყვანი, ვიცოდი მე. ბარტლაგი არა იმას რა ვაშებთი მაგრამ ვერ ვიძინე მე უთხარი თუ არ მიმღერენ ანათხოდა დიზი ხარ შენ გიჟიო რა დროს ეგარიო ახლა აბა რა ხარ ახლა მე ერთი ფსიქიმთან მე ვარ სასაცილო ისაც ვერ ვიძინე თუ არ მომწერა რა ხარ ხო გასაგებია გასაგებია კი ბატონო როგორც ჩანს ბატონო ჩემო თქვენ აი ამ სიტბოს და სიყვარულის მოთხოვნილება გაქვთ რომელიც თლათ ვერ არის ვერ კმაყოფილდება ვთქვათ ყველა ადამიანს თავისი დოზით აქვს ეს მოცემული და ვთქვათ შეიძლება სხვა ადამიანში გაკვირვებასაც კი იწოვდეს ვთქვათ აი ამ სიყვარულის გამომჟღავნების სიტბოს გაზიარების მოთხოვნილება მე მესმის ვთქვათ შეიძლება თქვენი მე ღლე არ არის ასე ვთქვათ ასე არ უყურებს საკითხებს და სხვანაირად არ აქვს ასეთი ეს მოთხოვნილებები მაგრამ ნუ ის რაც თქვენ გჭირდებათ მნიშვნელოვანია რომ თავაზიანად და მაქსიმალურად დადებითად აუხსნათ მას მაგრამ მოდით თუ ეხლა ის ჩვენზე ის არის დამოკიდებული რაც შეგვიძლია ის ვიღონოთ და მოვიმოქმედოთ და თქვენზე დამოკიდებულია რომ თხოვოთ და მისი გადასაწყვეტია თქვენი თხოვნა შეასრულოს თუ არა ჩვენ ვერ ვაგებთ პასუხს სხვა ადამიანის თავისუფალ არჩევანზე. ალბათ სხვა შემთხვევაში თუ თქვენი მეუღლე უარს გეტყვით, ალბათ თქვენ თვითონ უნდა უღიღინოთ თქვენ თავს იავნანა და ამხრივ ჩაიძინოთ ტკბილად. და ის რაც შეეხება რომ თქვენ მეუღლეს თქვენ ესიზმრებოდით ხოლმე, როდესაც თქვენ არ ბრძანდებოდით, აი აქ ჩანს, როგორც ჩანს მისი თქვენ და მიმონატრება, იმიტომ რომ პირველი სწორედ ეს აღნიშნე რომ ჩვენ ჩვენი მოთხოვნილებები გვესიზმრება ხშირად და სწორედ ის რაც იმ მოთხოვნილებას ხშირ შემთხვევაში ვერც აკმაყოფილებს იმ რომ ამ შემთხვევაში თქვენ სხვაგან იმყოფებით ეს ადამიანი თავის სიზმარში ხედავთ ნიშნავს სიზმარში რომ სიზმარში იკმაყოფილებს თქვენთან კონტაქტის მოთხოვნილებას როცა რეალურად თქვენ სხვაგან ბრძანდებოდით ხოლმე აი ეს ზოგადი მაგალითები არის ხოლმე კარგი ნიმუში ნამდვილად იმისა თუ როგორ შეიძლება ადამიანს უცებ გამახსენდა ახლა ამ წუთში ადამიანზე ქართული გამონათქვამი რომ მელას რაც ელანდებოდა ის ესიზმრებოდაო სინამდვილეში ნამდვილად ასეა რომ ჩვენთვის რაღაც სასურველი სანუკარი გვესიზმრება ერთის მხრივ ოღონდ კიდევ ამბობ ზოგჯერ ისე აქ შეცვლილი სახე და ისეთი ასე ვთქვათ გაუგებარი სიუჟეტია რომ ვერც კი ამოვიცნობთ იმ შინარს მაგრამ ემოცია მაინც არის იმიტომ რომ ის არის ის მეს ნაწილები ის მეს საზღურებში არსებული ჩვენი ძალიან ჩვენეული მესეული ისეთი საკითხები რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალურია და ხო ჩვენი ფსიქიკა ამხრივ ძილში ახერხებს იმას, რაც ჩვენ რეალურად ხელ არ გვეწიფება ხოლმე, იმიტომ რომ ხშირად დაკავებულები ვართ, ხშირად უბრალოდ არ ყოფნის რესურსი, რომ რაღაცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი მოვიპოვოთ, მაგალითად ადამიანი, რომელიც შეიძლება სხვა კონტინენტზე იყოს და ამ და გვენატრება და გვინდა მისი ნახვა და მასთან ურთიერთობა დაგვესიზმრება ეს ერთ-ერთი მაგალითია, როგორც ამ ზარში ასევე გარკვეულწილად იჩინა ამ საკითხმა თავი. მე მანიშნებ, რომ ზარია, კლავ შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2 40 91 92 2 40 92 92 მოგესალმებით თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. ასე კითხვა მაქვს ერთი.
ანუ ხშირად ხედავ ძალიან რეალისტურ სიზმრს და მამახსოვდება კიდეც ჩაულებრივად, მაგრამ აი გარკვეული პერიოდის შემდეგ რო ფიქრობ წარსულზე, ხშირად დიდი ძალისხმა უჭირდება იმაში, რომ სიზმარი გავარჩიო მოგონებისგან და ანუ ეს რატომ ხდება ან რა არის ამის მიზეზი, თუ შეგიძლიათ რომ ითხრათ? Dear, albat es is shemtkhova aris madlob zaristvis. Razedats me vtkvat ერთი წინადადებით გავაჟღერე ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ძალიან ემოციურად ხშირად შტამბეჭდავია ეს სიზმარი და კიდევაც ვახსენე ეს სიტყვები, რომ თითქოს ნამდვილად მოხდა. ანუ ჩვენ გვიქნის ხშირად შტამბეჭდავებას, რომ თითქოს მართლა ხდებოდა ის, რაც არის და მოგონება ამ მხრივ, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი გამოცდილებაა, ხო? ეს ის არის, რაც ჩვენ გამოვიარეთ, რაღაც ბიოგრაფიული ფაქტი. ჩვენს მეხსიერებაში არის ჩაწერილი, დამახსოვრებული გვაქვს ხომ ეს და ვთქვათ, ეს ჩვენი მეხსიერება, რომელიც რაღაც სიტუაციურად შეიძლება ამოატივტივებს იმ მოგონებას, ხო, ჩვენ გვახსენდება ასეთი სახით ის, რაც შეიძლება აღარც კი გვახსოვდა. მაგრამ სიზმართანაც იგივეა, თუ ძლიერი შტაბეჭდილების მქონეა ეს სიზმარი, ჩვენ ისევე გვამახსოვრდება ეს თითქოს ნამდვილად მომხდარი ფაქტი. მეც მქონია ასეთი რამდენიმე სიზმარი, რომელიც ახლაც შემიძლია მოვყვე, იმდენად შტამბეჭდავი შინაარსის იყო, ძალიან დიდი ხნის წინანდელია თავისი თავად და ნამდვილად ვიცი, რომ სიზმარი იყო, იმიტომ რომ ძალიან არარეალურია ის სიუჟეტი, რომელიც იქ დამესიზმრა, მაგრამ ემოციურად ისეთი შტამბეჭდავი იყო, რომ როგორც ჩემი ცხოვრებისეული ფაქტი და გამოცდილება, აი ისე მახსოვს ზუსტად, როგორც მაგალითად მოვიგონებდი ათეული წლის წინანდელ რაღაც ისტორიას, რომელმაც დამამახსოვრა და რომელიც ჩემ მეხსიერებაში შეინახა, იმიტომ რომ დამამახსოვრა თავი, ხო, ამ ვითარებამ. ასე რომ აი ეს არის, რომ სიზმრის ემოციური მხარე, ემოციური ასპექტი, რომელიც ძალიან, ასე ვთქვათ, თავის კვალის დამჩნევია და გარკვეული ანაბეჭდის სახით გვაქვს ხოლმე, აი ასე ხშირად თითქოს რეალურ ფაქტს ისე გვამახსოვრებს თავს და კარგია, რომ ამ დროს ვენდოთ ჩვენ თავს და ვთქვათ, ის რაც სიზმარი იყო, აღარ დავიწყოთ დაეჭვება და ჩხრეკა, რომ ნამდვილად იყო თუ არ იყო. ამ შემთხვევაში ის, რაც ჩვენ გვაგონდება, თავისი დატვირთვა აქვს, ამას შემთხვევით არაფერი არ ხდება. ზოგ შემთხვევაში ის კეთილი მოგონება გვაგონდება, რომელიც დადებით ემოციას გძენს, ხო? ზოგჯერ ის უარყოფითი მოგონება იჩენს თავს, სადაც ჩვენ გვჭირდება დაუფიქრდეთ, სად შეგვეშალა, სად არ მოვიქეცით სწორად, რომ ვისწავლოთ აქედან. ანუ თვით უკმაყოფილების რაღაც ჩვენი გამოცდილება იმისთვის არსებობს, რომ ჩვენ იქიდან დასკვნები გამოვიტანოთ, რომ ახლა გამოვიყენოთ, ხო? სიზმრებსაც ასეთი დატვირთვა აქვს. სიზმარიც ასეთ მოგონებად შეიძლება გადაიქცეს და თქვენ შეიძლება მოძებნოთ იქ ის, რაც თქვენთვის დღეს არის აქტუალური და აქედან გამომდინარე, აი თვით გამორკვევა, თვით ჩაღრმავება საკუთარ თავში, რაღაც რესურსების, პასუხების პოვნა და თქვენთვის აქტუალური საკითხების გადაჭრა მოახერხოთ. აი ეს არის ყველაზე უპრიანი ასეთ შემთხვევაში. მე მანიშნებენ, რომ ზარია, კვლავ უნდა შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები 2-40-91-92. მოგესალმებით, თქვენ ეთერში ხართ, ბძანეთ. დიაკისმენთ არის მის თქვენი ხმა. როგორ ჩანს, რაღაც ხარვეზია. არის მის თქვენი ზარი, არაუშავს ალბათ მოხერხ. დიახ, უკვე კი. მესმის. აბა, ბძანეთ, რა გნებავდათ გეთქვა? დიახ, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიახ, ეს სიზმრები, რა თქმა უნდა, არის მძიმეც, რომელიც ფოთიანობას იწვევს და არის ესეთი, რომელიც სასიამოვნო ემოციებს. დიახ, და აი რა მაინტერესებს, აი ერთ კონკრეტულ მაგალითს გეთქვა, ძალიან მოკლედ, თუ შეიძლება. 19 ზუსტად 19 იანვარი იყო, ნათლისღება დღე, ალბათ მაგაც ეგეც იყო კავშირში, მიდიოდა გადაცემა ჩაი ორისთვის, ჩვენი ყველაზე საყვარელი სამყვანები, გეგეჭკორი და ტატიშვილს მიყავდათ და იყო მიქელანჯელო ანტონიონიზე საუბარი და მის შემოქმედებაზე ფილმზე და აი უსებვე თითქოს ჩამთვლივა იმ გადაცემის დროს და ვიხილე ისეთი სიზმარი, რომელიც პირდაპირ დაკავშირებული იყო იტალიურ ნეორეალისტთან, ისეთი მშვენიერი ის, რომ სასის გენიოსები პაზოლინი და
მათიგივე ვიტორიო დესიკა და ასე შემდეგ. იქიდან კიდე ჩვენები მიხეილ ჭიაული, კალატოზოვი და ასე შემდეგ და ციდაც საჯულებივით იყურებოდნენ და აი მშვენიერ ბუნებაში ტრიალებდნენ ორი მშვენიერი წყვილი, ვასო გოძიაშვილი და ჯულეტა მაზინა და იქით კიდევ ტოტო და ქალბატონი სესილია თაყაიშვილი და სიზმარი დამთავრდა ისე გენიალური მიშა კობახიძის მშვენიერი ფილმით „კოლგადან“, რამაზ გიორგობიანი რო გადის ამ მშვენიერი მუსიკით, აი ესე დამთავრდა და ამ გენიოსებმა დაუკრეს ნაში და აი ესე იმ ხელა ის მომგვა რა ამან გადაცემა გრძელდებოდა. კი ხუმრობით მოიხსენიეთ ეს თქვენი შემოქმედება სახუმარო სიტყვით, მაგრამ სინამდვილეში თქვენ შექმნით ის, რაც შემოქმედებითი აქტი ძალიან მნიშვნელოვანია თავისი არსით. ეს არის ადამიანის პიროვნულობის გამოხატულება და დიახ, ის რომ თქვენ ამ გადაცემას უყურებდით და ის რომ თქვენ ჩააქთვლებთ და ის თაბეჭდილება ემოციური, რომელიც ჩააყვათ და შემდგომში თქვენ სიზმარში აი ესე წარმოჩინდა, რომ შედევრები იტალიური კინემატოგრაფის და მათ შორის ქართული კინემატოგრაფის გამორჩეული ნიმუშები დაკავშირდა ერთმანეთთან. სავარაუდოდ აი თქვენი ერთის მხრივ რაღაც პატრიოტული შეიძლება განწყობის გამომხატველი იყოს და მეორეს მხრივ სწორედ იმ იტალიური შედევრების მიმართ თქვენი ემოციური დამოკიდებულების ამსახველი და ეს ყველაფერი აისახა იმაში, რომ გააჩინა ის მოთხოვნილება, რომ თქვენ დაგეწერათ და თქვენი ასე ვთქვა შემოგმედებითი პროდუქტი შეგექმნათ. ამიტომ დიახ, ძლიერი შთაბეჭდილება, რომელიც აისახება ჩვენ სიზმარში, ასევე არის ერთ-ერთი ასე ვთქვა ჩვენი სიზმრის შინაარსის შეიძლება ვთქვა მოტივატორი და თქვენი ზარი სწორედ ამას ასახავდა. მანიშნებენ, რომ კლავზარია ეთერში, უნდა შეგახსენოთ ჩვენი ტელეფონის ნომრები 240-91-92 მოგესალმებით და გისმენთ. საღამომშვიდობის. პირველ ას მინდა საზოგადოებრივს მადლობა გადაუხადო ეს ფსიქოლოგის საათი, რომ გვაქვს საშუალება მოვისმინოთ თქვენი ხმა. გადაწყვეტილია, მე მაქვს ასეთი შეკითხვა. იშვიათად მესიზმრება სიზმარი, მაგრამ როცა დამესიზმრება, ასე მგონია ცოტას რომ შევიფიქრე, ყველაფერი დეტალურად დავიმახსოვრე. გავიღვიძებ და ვერაფრით ვერ ვახერხებ მე აი აწყობას, გახსენებას, ან სიზმრის რაზას. ისევ განვიცდი 1-2-3 დღე, მიმყვება, იმიტომ ყოველთვის საინტერესოა ხოლმე, აი რატომ ერევა. ანუ ცნობის მოყვარეობა და ინტერესი გიჩდებათ ამის მიმართ. ის სიზმარი საინტერესოა რაღაც ყოველთვის, აი ესეთი გველია დაზღულებული და მგონია რომ ამას როგორ არ დამავიწყდება, მაგრამ გაატენდება, დილა ვერაფრით ვერ ვიხსენებ. რა შეიძლება ის მივაწერო? ბეტონო, როგორც ჩვენ სპეციალისტები სიზმრის საკითხზე ძალიან სერიოზული კვლევები მიმდინარეობს, ხომ? ფიზიოლოგები, ნეირობიოლოგები ძალიან საინტერესო კვლევებს ატარებენ ამ მიმართულებით და სიზმრის სპეციალისტები, ძილის მაპატიეთ, ძილის სპეციალისტები ჩვენ გვეუბნებიან, რომ ის რომ ჩვენ არ გვახსოვს სიზმარი, სულ არ ნიშნავს რომ არ გვინახავს. უბრალოდ ზოგიერთი სიზმარი ასე ვთქვათ გამოკვ ყובה ჩვენს ცნობიერებაში და ზოგიერთი კი მიეცემა დავიწყებას. ანუ ვერ ცნობიერდება შეიძლება ითქვას. როგორც ჩანს, ჩვენა გვაქვს კიდევ ძილის ფაზები, ღრმა ძილის ფაზა, მთელი ფაზების თანმიმდევრობა არის, რომელ ფაზაზე გესიზმრებათ და რატო ხდება ამ შემთხვევაში, რომ თქვათ, როდესაც გეღვიძებათ, როგორც ჩანს იმ სიზმრის ემოცია გაღვიძებთ თქვენ რაღაცნაირად იმ შთაბეჭდილების ქვეშ, რომ ბრძანდებით და მერე უკვე უფრო ღრმა სიზმრის, ღრმა ძილის ფაზაში შებრძანდებით და დილას რო იღვიძებთ, ის გავიწყდებათ. ეს სავარაუდოდ მე ხა ჰიპოთეტურად მსჯელობ, მაგრამ რა კი თქვენ ასე ძალიან გაინტერესებთ და
Rahan ასე განიცდით რომ რაღაცა საინტერესო თითქოს თქვენთვის მნიშვნელოვანი არის ის რა რაც შთაბეჭდილებებს ასეთ საინტერესო შთაბეჭდილებებს გიქნით და დილას გავიწყდებათ ასევე შეიძლება თუ აბა მოსინჯეთ თუ არ დაგირღვევთ ეს თვითონ ძილის დინამიკას მნიშვნელოვანია რომ ძილი იყოს ღრმა მშვიდი ჩვენ ქონდა გარკვეულად ამ საკითხებზე საუბარი ერთ-ერთ წინა გადაცემაში ძალიან მნიშვნელოვანია ძილი ჩვენი ორგანიზმისთვის მაგრამ თუ მამ ეს არ შეგიშლეთ ხელს როცა თქვენ მაინც გეღვიძებათ და ეს სიზმარი გაღვიძებთ და რაღაცა თავის შთაბეჭდილებების ქვეშ და ემოციების ქვეშ გამყოფებთ შეიძლება იქ მომზადებული ქონდეთ პატარა ნატურა რომელიც არ შემოგანათებთ და არ გამოგაფხიზლებთ და რაღაც ერთი ორი სიტყვა იქ არც არის საჭირო რომ ამ დროს კარგად დაინახოთ უბრალოდ მოდიშნეთ ფურცელი იქვე ქონდეთ ორი სიტყვა კოდური სიტყვა ბჭყალებში იმ სიზმრის ჩაწერეთ და გადაბრუნდით და ეცადეთ დაიძინოთ და აი ნახოთ დილას რომ გაგეღვიძებათ თუ ეს თქვენ ისევ შტაბეჭდილების სახით გამოყვებათ მაშინ ეს მართლა მნიშვნელოვანია იცით ჩვენი ფსიქიკა ისე გონივრულად არის მოწყობილი ძალიან ბრძნულათა ვარ შექმნილები თავისი არსით ხო რაც არ ჭირდება ფსიქიკას ის ფილტრავს იმას და თვითონ ახდენს გადარჩევას და ამიტომ თუ არ მოყვებათ დილას არც გინდათ ალბათ იქ ზედმეტი ჩხრეკა მაგრამ თუ რაღაცნაირად შინაგანი დაუკმაყოფილებლობა და დაუსრულებლობის განცდა მოყვებათ აი მე რაც ამ შემთხვევაში რაღაც ისე ჩემი ფანტაზიით სპონტანურად მოვიფიქრე შეიძლება და მოგესინჯათ მაგრამ კატეგორიულად ამან არ უნდა დაარღვიოს თქვენი ძილი ამის დაშვება ნამდვილად არ ღირს არც ერთი სიზმრის ფასად მე მანიშნებე რომ კლავ ზარია შეგახსენებთ ჩვენს ტელეფონის ნომრებს 240-91-2-240-240-92 უნდა გავამარტივოთ ორი ამდენი 80-80 უკვე თან სიჩქარეში მიშლის ხოლმე ხელს შეგიძლიათ დაგვირეკოთ დაგვისვათ კითხვები თან საათს ვაკონტროლებთ ალბათ ერთი ზარიღა დაგვჭა იმიტომ რომ მე შეჯამებაზე უნდა გავიდეთ ამ ზარის შემდეგ ახლა მივესალმები ჩვენს მაყურებელს და მსმენელს გთხოვთ დასვათ კითხვა დიახ საღამომშვიდობის ისე ქაზატონოთე საღამომშვიდობის მე ნინდა უპირველეს ყოვლისა ჯანმრთელობა გისურვოთ თქვენც ასევე თქვენ და ჩვენს საყვარელ პირველ არხს და საერთოდ წამყვანისას და იქ კი ბატონო ქალბატონო აბა დასვით თუ შეიძლება კითხვა და იუმორისტული მასი კი ბატონო აი ნიტყვიან ხოლმე რომ კაციო თუ სიმწრალეში სიყვარულს გიხსნის ის ნამდვილია და თუ ფხიზელია ვერ ამბობს ვერ გამოთქვამს რამდენად სიმართლე შესაბამება მაგრამ მე უფრო მაინტერესებს ეს ფსიქოლოგიის საკითხია მამაკაცის მხრიდან თუ რა არის რა თქმა უნდა ადამიანის ქცევა ცალსახად ფსიქოლოგიის თემაა და ვთქვათ ადამიანის თვით გამოხატვაც ამ შემთხვევაში იქნება ეს ალკოჰოლური ზემოქმედების ქვეშ თუ სრულიად ფხიზელ მდგომარეობაში ესეც თვით გამოხატვა ქცევა საუბარი აზროვნება ყველაფერი რა თქმა უნდა თავიდან ბოლომდე ფსიქოლოგიაა და მე მესმის თქვენის არაერთ ენაში არსებული გამონათქვამი გაახმოვანეთ რომ არაფხიზელ მდგომარეობაში ნათქვამი ის არის რაც ფხიზლეში გონებაში არისო და შემდეგ ენის მეშვეობით გარეთ გამოდისო ხო რა თქმა უნდა აქ არის გარკვეული სიმართლე და ჭეშმარიტება თუმცა პირდაპირ გაგებაც ზუსტად ისე უტრირებულად არ ღის ხოლმე იმიტომ რომ ზოგჯერ ზედმეტი აი გადათრობის ანუ ზედმეტი როცა ადამიანი საერთოდ კარგავს ორიენტირებს და ცნობიერებას ადამიანები ისეთ სისულელებს ჩადიან რომ წარმოუდგენელიც კი არის რომ ასეთი სისულელები ჩაიდინოს ახლოსაც კი იყოს ეს ყველაფერი მათ ყოველდღიურ ყოფასთან. ამიტომ ნივთიერებას აქვს ისეთი ზემოქმედება, რომელიც ხშირ შემთხვევაში თუ ზედმეტი მოუვა ადამიანს კონტროლს აკარგინებს. მაგრამ როდესაც მცირე დოზით მოიხმარს და უფრო თავისუფლად გამოხატავს თავის სათქმელს, ნიშნავს, რომ რაღაცა შეიძლება ან ბოჭავს, ან გარკვეული თავისი ესეთი ცნობიერი წნეხის ქვეშ ვერ ახერხებს ასე ვთქვათ აუაროს გვერდი ამ ცენზურას რომელიც ჩვენ
ჩვენს ცნობიერებას გააჩნია და ნივთიერება ისეთი ალკოჰოლი ისეთი ზემოქმედების მქონეა რომ ადუნებს ამ ცნობიერების წნეხს და აი ამ აღვირს უფრო თავისუფლად თავისუფალ კონდიციაში მოაქცევს ეს აღვირი აღარ არის ასეთი მოჭიმული და უფრო ადვილად ხდება ხოლმე თვით გამოხატვა და სწორედ ეს ანდაზა რომელიც თქვენ ახსენეთ ამას განეკუთვნება მაგრამ ჩვენ რომ არ ავწდეთ მთავარ თემას ეს ყველაფერი ასევე სიზმარში შეიძლება მოხდეს რომ ის რაცაც ადამიანი ვერ ამბობს იმიტომ რომ გარკვეული დარკოლებები და ბარიერები აქვს ამასთან დაკავშირებით უმეტესად შინაგანია ხოლმე ეს ბარიერი და ცენზურა სიზმარში ეს აუცილებლად გაშლის ხოლმე ფრთას ხო ფროიდი იტყოდა რომ სიზმარშიო ასე ვთქვათ აი ამ შინაგან ცენზურასო კი არ ძინავს ის თვლემსო სუპერეგოზე საუბრობდა ნიშნავსო საბოლოოდ და გახსნილად ისე ვერ ხედავთ ხოლმე რაც პირდაპირ ამოგვაცნობინებს ხოლმე თუმცა შენიღბული სახით შემოიპარება ხოლმე ეს შინაარსები და ამ თვით ცენზურას აუქცევს გვერდს რომელიც ამ დროს თვლემს ძილში მე მანიშნებენ რომ ზარია ეს ბოლო ზარია ვინაიდან უკვე უნდა შევაჯამოთ შეგახსენებთ მაინც ხვალისთვის ჩვენს ტელეფონის ნომრებს 2419 2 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
მარტო ინტელექტუალური ენერგიით არ ვართ მხოლოდ აი ეს ფსიქოფიზიკური ერთი მთლიანობაა და ამის დაბალანსება და ურთიერთ ასე ვთქვათ თანაფარდობა რომ გონებრივად დავიღალეთ ახლა ფიზიკურად უნდა შეუტიოთ ფიზიკური ენერგიის ხარჯვას და ეს მე გონებრივი ჩვენი რესურსის გამოცოცხლებას იწვევს და აი ასეთი ურთიერთქმედება თანმიმდევრული ენერგიის ხარჯვა აღდგენა ხო გვაძლევს საშუალებას რომ ისე გადავამუშაოთ ეს ჩვენი ენერგია ემოციები ემოცია ენერგია არის ამ გაგები ჩინაგანი ბიოლოგიური ენერგიის გამოვლინება არის ფსიქიკური ფორმით ხო და დავიღლებით და როცა ჩვენ ვიღლებით თუ კიდევ ამბობ არ ჩაყვა ისეთი საკითხები ან მოყვება შეიძლება იმ დღის არ იყოს და მოყვება ისეთი გადაუჭრელი რთული აქტუალური დაუსრულებელი ასეთ შემთხვევაში ველოდოთ რომ ეს სიზმარში აისახება და ეს იქნება სიგნალი ეს არის რომ ჩვენ ჩვენი არაცნობიერი გვესაუბრება გადაჭერი ეს საკითხი გადაწყვეტე დასახე გადაწყვეტის გზები ნუ დააიგნორებ ეცადე რომ ცხადად გრძნობდე და აცნობიერებდე რა არის აქტუალური შენთვის მოცემულ მომენტში აი ასეთი ცხოვრების სტილი მოცემულ მომენტზე კონცენტრაცია რა თქმა უნდა გაცილებით უფრო სასიამოვნო პროცესად ასე ვთქვათ პროცესში გვამყოფებს ძილის და სიზმრის თვალსაზრისით და როდესაც ეს ასე არ არის და ადამიანები ან წარსულში არიან, ან მომავალში გარბიან, შესაბამისად ეს აწმყო იკარგება და შემდეგ ის დაკარგული აწმყო შეიძლება ვთქვათ სიზმარში იჩენს თავს და გვაწუხებს ჩვენ და თან ისე გამოდის რომ იმის ამოცნობაც და ასე ვთქვათ იდენტიფიცირებაც შეუძლებელი ხდება ხოლმე, ისევ ჩვენ თავში უნდა ვეძებოთ პასუხები და არა სიზმრებში. ეს არის ის როგორ მიუდგეთ ამ სიზმრებს იმისთვის რომ ჩვენ არ დავჩეთ გაურკვევლობაში, არ ვიქონიოთ გარკვეულად კითხვის ნიშნები და არ ვიყოთ ამ ყველაფრისგან შეწუხებული, იმიტომ რომ კიდევ ამბობ იუნგი ამბობდა რომ ადამიანის არაცნობიერს აქვს ასევე გარკვეული ინტუიციური წვდომების უნარი. თუმცა განწყობის ფსიქოლოგია იტყვის რომ ადამიანი თუ კი განეწყობა რაღაცისთვის ის თვითონ როგორც ასე ვთქვათ კომპასს მიუყვებით ხოლმე და იმას მივენდობით სად გაგვიყვანს ის არის ასე მიყვება ადამიანი თავის არაცნობიერ განწყობას რომელიც ხშირად შეიძლება სწორედ სიზმრისგან თვითონ ვერ შეიქმნას. აი ეს არის რაც არის რომ ძალიან მავნე არის ეს რაღაცა წინასწარ მეტყველებებით გატაცება, ეს რაღაცა წინასწარ ჭრეტების და ინტუიციური წინასწარ წვდომების განზოგადება ამაზე აყოლა, იმიტომ რომ მე ჩვენ თვითონ შეიძლება გავხდეთ ამ ყველაფრის ავტორები, მე დავიჯეროთ რომ თურმე ესეთი წინასწარ ჭრეტელები ვართ და მაშინ საერთოდ დაძინებაც კოშმრად გადაიქცევა და მე ვფიქრობ რომ ეს ყველაზე არასასურველი რამ არის, რაც კი შეიძლება იყოს. აწმყოში ვეცადოთ კონცენტრირებას, ყოველ წამში ვიყოთ მთლიანად ჩართულები, გულით, გონებით, ჩვენი ასე ვთქვათ კონცენტრაციით და ეს არის ის, რაც ჩვენ ჯანსაღი ცხოვრების წინაპირობას შეგვიქმნის, ეს არის ის, რაც ჩვენ ენერგიის ძალიან კონსტრუქციულად ხარჯვის შესაძლებლობას მოგცემს და ძილი ამ შემთხვევაში და სიზმარი იქნება ამ ემოციის აღმდგენი, ამ ენერგიის აღმდგენი, სასიამოვნო ემოციების ასევე განცდის წყარო და ჩვენ დილას ასეთ შემთხვევაში გავიღვიძებთ ენერგიულად ახალი სიცოცხლით სავსე და კვლავ შეუდგებით ჩვენთვის აქტუალურ საკითხებს. გემშვიდობებით შეგახსენებთ, რომ თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას ახალ პროექტ საზოგადოებრივი მაუწყებლის, რომელსაც ქვია ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. ჩვენ გთავაზობთ გაიაროთ ფსიქოლოგიური კონსულტაცია სახლიდან გაუსროლოთ, ყოველ დღე 7 საათზე გახლავართ ეთერში სხვადასხვა თემებით და თქვენ შეგვიძლიათ გვისმინოთ საქართველოს რადიოს ეთერში და გვიყუროთ საქართველოს პირველი არხის ვებგვერდზე rtv.gr, ასევე Facebook და YouTube არხებზე და დაგვიმეგობროთ Facebook გვერდზე ფსიქოლოგის საათი თეა გოგოტიშვილთან ერთად. კარგად ბრძანდებოდეთ, ჯანმრთელობას და კეთილდღეობას გისურვებთ. ნახვამდის. ფსიქოლოგის საათი.
Thea Gogotishvili-tan ertad.